სასურველი როლის მისაღებად რეჟისორთან სასიყვარულო ინტრიგა წამოგიწყიათ? არა. ეს პასუხი არის სიმართლე. კიდევ ერთი სიმართლე მარინა კახიანისგან. თუმცა თქვენი მეუღლე იყო რეჟისორი. კი ბატონო. მოგვიყევით. მე რა გიდათ მითხრათ? თქვენი პროფესია და თქვენი პირადი ურთიერთობები. მეოთხე კურსზე ვიყავი, როდესაც რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ბატონი რობიკო გაგვაცნო გია მატარაძე. და შემდეგ რამდენიმე თვეში სწავიდა, აღარ მახსოვს, საზღვარგარეთ. რაღაც სპექტაკლის დასადგმელად თუ რაღაცა პერიოდით. და ბატონი გია დარჩა, ასე ვთქვათ, რობიკოს შემცვლელად. და რაღაცა პერიოდი ჩვენ რეპეტიციებს გავდიოდით გიასთან. ნამდვილად სიმართლე ვთქვი და დეტექტორმაც დაამტკიცა, ეს არ მომხდარა, რომ იმიტომ რომ კია ისე ლამაზად, როგორ ნათქვა, ქართულად როგორ არის? ვერც ჩვენ ვერ ვიხსენებთ. ნახე, ხა რუსულად რო თქვა, ნახე, ვარ საქართველოს ჩამკოლავს და ამიტომ არ ვიტყვი. არ თქვა რუსულად. თქვით რუსულად და ვთარგმნით. უხაჟვალ, როგორ არის ქართულად? ანუ ყურადღებას იჩენდა. არა, ყურადღებას იჩენდა, ცოტა სხვა რაღაცა. მოკლედ ლამაზად აკეთებდა ისე ყველაფერს. შენი გულის მოგებას. ჩემი გულის მოგებას ისე ლამაზად ცდილობდა. რომ როგორ გითხათ, მოიგო საბოლოოდ. Ну, ხა ეს არ მოხდარა ერთ დღეში და ერთ კვირაში, რა თქმა უნდა, და არც ერთ თვეში. მაგრამ მან სხვა არ შეიძლება, ძალიან სიმპატიური იყო ის გარეგნობით. თან პატარა გოგონასთვის მამაკაცი, სიმპატიური, განათლებული, იუმორით სავსე, ნანულის მეგობარი იყო, ძალიან ახლო და დამეთანხმება. რეჟისორი. იცი რა, ხო იმ წუთას რეჟისორია, მეთქი, ამაზე არ ფიქრობდი, მაგრამ ეს ყველაფერი თავბრუდამხვევი ახალგაზრდა გოგონასთვის, როცა ესეთი სიმპატიური გამოცდილი, რომელიც ქალებს ძალიან მოწონთ, თანაც მამაკაცი. საკმაოდ დიდი სხვაობა იყო ასაკობრივი თქვენ შორის. დიახ. იყო. რომელიც აი ესე ლამაზად აკეთებდა ყველაფერს, თანაც არ იყო ძალიან რთული მისთვის ალბათ, რომ საბოლოოდ ჩემი გული დაეპყრო. ალბათ, ეხლა დღეს ვამბობ ამას.